მაგიდის მოწმენილი პირის სახე. მაგას მაშინ გაიხსენე, მარტოობა როცა დაგტანჯავს. მივახლოვდები და მოიგონებ ამ ძველი ძველ ჭეშმარიტებას, რომ არის ქვეყნად ქართული ენა, ჩვენ ორივეს რომ გვანათესავებს, მე და ჩემს ოხერს აწერ მაგიდას. ენა, როგორც გამძლე ჯაჭვი, ჩვენი ხელები რომ შეაერთა, ჩვენი ცრემლები რომ აურდაურია, ჩვენი სიმარტოვე მორევად რომ გადააქცია. ამ მორევში ზდიე ეხლა დამფრთხალს ტრიქონებს, თანაც დაგმე მეთევზის და მწერლის ხელობა, ხელცარიელი რომ ბრუნდება თავის დარჩი, თავის ოხერწუთის სოფელში. ამ გრძელი და უძილო ღამის შემდეგ კაპუჩინო და აქვე საწერი მაგიდის მოწყენილი პირის სახე.